Тех, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ზარი და ძალიან მნიშვნელოვანია შინაარსი, რომელიც თქვენ ახლა გააცანით მაყურებელს. ეს ადასტურებს იმას, რომ არავინ არ აღიარებს კობახიძის თვითგამოცხადებულ მთავრობას, არავინ არ აღიარებს პაპუაშვილის თვითგამოცხადებულ პარლამენტს. ეს პირველი. Ყველა ძალიან ნათლად დარწმუნდა, რომ ამ ქვეყანას არა სახელმწიფო ინსტიტუციები, ან თვითმარქვია არჩევნების გამოცხადებული თვითმარქვია ხალხი მართავს, არამედ მართავს რუსი ოლიგარქი, ამიტომ მას თან განხორციელდა ეს ზარი. Შესაბამისად ის, რასაც ჩვენ ვამბობთ ამდენი დღეების განმავლობაში, არაღიარების პოლიტიკა ამ ხალხისა, რომელმაც მიიტაცა ძალაუფლება და მასთან როგორც ოფიციალურ პირებთან კომუნიკაციის არ დამყარება, პირველი, ეს არის უმნიშვნელოვანესი გზავნილი. მეორე, თვითონ შინაარსი, რომელიც მოითხოვს უკანონოდ, სრულად უკანონოდ დაკავებული, მე ვიტყოდი, დატყვევებული ადამიანების გათავისუფლებას, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ერთი დღე არ ყოფილა, რომ დაგვევიწყებინოს ეს ადამიანები. მათ შორის ახლაც მუშაობთ ძალიან სერიოზულ საქმეებზე, კოალიციურ ფორმატში, მინდა მაყურებელს უთხრა, სწორედ იმიტომ, რომ ეს ადამიანები რაც შეიძლება სწრაფად იყვნენ გათავისუფლებულები და მათი უფლებები იყოს აღდგენილი. ხოლო მათ, ვინც პასუხი უნდა აგოს, აგონ ეს პასუხი და დამთავრდეს ამ ქვეყანაში ის ძალიან მანკიერი წრე, როდესაც ჩაიდენენ მძიმე უფლებადარღვევებს და მერე ესე თავისუფლად დანავარდობენ ადამიანები. რა თქმა უნდა, ეს თუმცა ეს პრაქტიკა, ეს უძიმესი პრაქტიკა, ანა არ იცვლება, ხო? ეხლა მხოლოდ წუხანდელი ამბავი, სრულიად ეხლა მშვიდობიანი დემონსტრაცია და პოლიციაც გარკვეულწილად იყო დისტანცირებული ამ ქუჩებიდან და ჩვენ ნახეთ, რომ 6 დემონსტრანტი არის მაინც დაკავებული და ეხლა ინფორმაცია, რომელიც აი სულ ახლახან გავრცელდა, ბათუმში უნივერსიტეტის დეკანის მამუკა ჯორბენაძის და 4 სტუდენტის წინასწარ პატიმრობაში გაშვების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო სწორედ მოსამართლემ. ეს ახალი ინფორმაცია, 1000 ლარის ოდენობით გირაოს გამოყენებას ითხოვდა ადვოკატი, თუმცა სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის მოთხოვნა და ყველა მათგანს აღკვეთის ღონისძიების სახით შეუფარდა პატიმრობა. დიახ, ანა, ჩვენ გვაქვს რეჟიმი, რომელიც არის საოკუპაციო რეჟიმის გაგრძელება, ამიტომ ახლა რუსები ასე ექცევიან ქართულ პატრიოტებს. შესაბამისად ჩვენი პასუხი არის მტკიცე, ხნე, ერთიანობით, სიმტკიცით საქართველო დაიცავს და თავის ინტერესებს საქართველოს პატრიოტი მოქალაქეების სიმტკიცით და ერთიანობით. ეს ჩვენ ძალიან ღიად არაერთი წელია ვამბობთ, რომ ივანიშვილი ეს არის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელი ამ ქვეყანაში და მას არანაირი ქართული და არანაირი საქვეყნო ინტერესი არ ამოძრავებს. ამიტომ არის ეს ზარი მასთან მნიშვნელოვანი, მან ძალიან გასაგებად გაიგო და აღიქვა ის გზავნილი, რომელიც მიიღო დღეს. ის ვერ შეძლებს საქართველოს გადააქციოს ვერც ბელარუსად და ვერც რომელიმე სხვა თანამედროვე დიქტატურად. მას ამის რესურსი არ აქვს და მანამ სანამ რჩება შესაძლებლობა, მან ეს შესაძლებლობა უნდა გამოიყენოს. სხვა შემთხვევაში გასაგებია, რომ ცოტა ხანში ეს სივრცეც დაიხურება და ეს არის სერიოზული, ძალიან სერიოზული საკითხი. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, კობახიძის და პაპუაშვილის ლეგიტიმაცია უკვე აღარავისთვის აღარ არის თემა. ეს კომუნიკაციაც ადასტურებს, რომ დასავლეთი მათ არ აღიარებს და აქვს კომუნიკაცია მასთან, ვინც იღებს რეალურად გადაწყვეტილებებს. ახლა რაც შეეხება, ანა, შეიძლება აი რა პროცესს ადევნებთ თვალს, აი ამაზე მინდა გთხოვოთ პოლიტიკური შეფასება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს არის პირველი კომუნიკაცია, თქვენ ახსენეთ ივანიშვილი, ხო, გადაწყვეტილების მიმღები პირი, რომელსაც 1 საათის განმავლობაში ელაპარაკება საფრანგეთის პრეზიდენტი, იქამდე იყო არჩეულ ამერიკის არჩეულ პრეზიდენტთან შეხვედრა თავად მაკრონის და სალომე ზურაბიშვილიც იქ იყო, ჩვენ ვნახეთ. აი რა პროცესია ეს, რამის დასაწყისია თქვენ
თვის ეს რაზე მიგანიშნებთ კონკრეტულად, ამაზე რისითმა შეგიძლიათ, იმიტომ რომ ფაქტია რომ კიდევ უფრო გავაფართოვებდი. ხო, ოცნება აღწერებს ამ ინფორმაციას ასევე თავდაპირველად და ამის შემდეგ ნახეთ ჩვენ ელისეს სასახლის განმარტება. კი ბატონო, თავად ოცნების მიერ გავრცელებულ ნიუსშიც კი იძულებული იყვნენ, რომ დაეწერათ ისეთი ტერმინები გამოიყენებინათ, რომელსაც თქვა წინა პროპაგანდისტულ ტექსტებში ვერ იყენებდნენ და არ იყენებდნენ. ეს ნიშნავს იმას, რომ მესიჯი ძალიან ნათლად და მკაფიოდ გაიგო ივანიშვილმა. მაგრამ რა პროცესს ვადევნებთ თვალს და რა პროცესის მონაწილეები ვართ ჩვენ ყველანი, ჩვენი როლით და პასუხისმგებლობებით, ეს არის მოქალაქეების მიერ თავისი სტატუსის ძალიან ხმამაღლა და გაბედულად დაბრუნება, იმიტომ რომ მოქალაქეობა ეს არის კონკრეტული ძალაუფლება და კონკრეტული პასუხისმგებლობა, მათ შორის პროცესებში აქტიური ჩართვის და პროცესების საკუთარ თავზე აღების და ეს არის სახელმწიფოს დაბრუნება მოქალაქეების მიერ, იმიტომ რომ ჩვენ არა, ანა მე გეკითხებით ივანიშვილის და მაკრონის საუბარზე ამ შემთხვევაში, ეხა რა პროცესში, ხო, რა პროცესია ეს, იცის კარგად, კიცხადია საზოგადოებამ, ეს ხათაშოლის ამავე ჩანაწერში, აი ქართულმა ოცნებამ გავრცელა ნათქვამია, რომ ეს არ არის ერთჯერადი კომუნიკაცია, იმიტომ რომ ისევ უნდა ისაუბრონ მაკრონმა და ივანიშვილმა და უკვე იქ უნდა შეფასდეს მიღწეული პროგრესი, მაგრამ იქვე არის რაღაც კონკრეტული მოთხოვნა მათ შორის დაკავებულების გათავისუფლებაზე. აი ამაზე მითხარი თუ შეგიძლიათ უფრო მეტი. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ანა აქ არის საკითხები, რომელიც უნდა გადაიჭრას პროგრესში, სწორედ ეს იგულისხმება. და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ეს ერთჯერადი კომუნიკაცია კი არ არის, როდესაც უბრალოდ პოზიციას ან შეშფოთებას აფიქსირებს ვინმე და აქ თავდება მერე და ბედის ანაბარ არჩევა პროცესი. არა, ეს უკვე არის კონკრეტული, ესე რომ ვთქვათ, ჩარჩო, რომელიც მოიხაზა და ამ ჩარჩოს უნდა გაყვეს პროცესი. მათ შორის არის გათავისუფლება ამ ადამიანების, რეპრესიების შეწყვეტა, ძალადობის შეწყვეტა და რა თქმა უნდა, აქ ასევე საუბარი არის გამოსავალზე და გამოსავალი თქვენი წით ერთადერთი გამოსავალი, რომელსაც იცნობს დემოკრატიული და ცივილიზებული სამყარო, ვისაც ნამდვილად წარმოადგენს ბატონი მაკრონი, ეს არის ახალი არჩევნების ჩატარება. ნახეთ, მე რატომ დავიწყე საუბარი იმაზე, რომ ხალხი იბრუნებს სახელმწიფოს. ეს გაცილებით უფრო დიდი და მნიშვნელოვანი პროცესია, ვიდრე უბრალოდ ხელისუფლების ცვლილება. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ძალიან სერიოზულ კულტურულ რევოლუციას, ძალიან სერიოზულს და ეს არის, მე გულწრფელად რო გითხრათ, ანა, ახლა ჩვენ რა ვითარებაში უნდა ყოფილიყავით, ხო, 26 ოქტომბრის მერე, ახლა წამების საქმეებზე მუშაობას და პოლიტპატიმრების საქმეებზე მუშაობას, რომელსაც არ ვაკლებთ დროს და ენერგიას და ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, ცხადია მერჩივნა ის მეკეთებინა, რასაც ამომრჩევლს პირდებოდი 26 ოქტომბრამდე და მივალთ მანდამდე დარწმუნებული რა იყო ეს. ეს იყო სასამართლოს რეფორმა, ძალოვანების რეფორმა, საარჩევნო რეფორმა, იმიტომ რომ ეხლა მოქალაქეებს სჭირდებათ გარანტიები იმისა, რომ მათ ასეთ პროცესში შესვლა აღარ მოუწევთ. ეს გარანტიები უნდა მისცეს ახალმა ხელისუფლებამ. ძალიან დიდი და პატრიოტული მუხტია რუსთაველზე, მაგრამ ქვეყანა არ შეიძლება სულ იყოს კატასტროფის შეჩერების რეჟიმში. ქვეყანა უნდა გადავიყვანოთ განვითარების, შენების და წინსვლის რეჟიმში. მაგრამ მანამ სანამ აი ასეთი საშინელი მეთოდებით განვითარების ნაცვლად ადამიანებს აწამებენ, ხო? ვერ გადავალთ ამ ეტაპზე. ამიტომ ამ ეტაპიდან ჩვენ რაც შეიძლება დიდი ძალა და ენერგია უნდა წამოვიღოთ და მივმართოთ მომავლისკენ და ეს მომავალი რო ქონდეს ამ ქვეყანას, რუსი ოლიგარქი უნდა ჩაბარდეს წარსულს. ამავე დროს მან პასუხი უნდა აგოს იმ დანაშაულებზე, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩაიდინა. მათ შორის სახელმწიფოს მიტაცებისთვის, იმიტომ რომ არც ერთი ინსტიტუცია დღეს არ მუშაობს ქართველი ხალხისთვის. არც ერთი ინსტიტუცია დღეს არ გამოხატავს ქართველი ხალხის ინტერესს. არ უსმენს ქართველ ხალხს, არც ერთი. აი ეს არის პრობლემა და ამის ცვლილებისთვის დგას ხალხი რუსთაველზე და იქამდე გაგრძელდება ეს პროტესტი, სანამ არ მოხდება არსებითი გადატვირთვა და გადატვირთვის შესაძლებლობა არის ახალი არჩევნები. გასაგებია, მათ შორის სრულად განმუხტვა ეს სიტყვა არის ნათქვამი ქართული ოცნების განცხადებაში და რა შეიძლება იყოს სრულად განმუხტვა, თქვენ ამბობთ, რომ ეს არის მხოლოდ ხელახალი არჩევნები. ანა, ერთი კითხვა მინდა მოვასწროთ და შემდეგ დაგემშვიდობებით. აქვე არის მოწოდება ინკლუზიური დიალოგისკენ ყველა პოლიტიკურ ჯგუფთან და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან.
Macronis mkhridan. Ai amaze ra sitqvit konkretulat, razea motkhovna, motsodeba konkretulat da tken rogo shegizlia chiapasot am dialogis mishneloba. Ra sheizleba vnakhot an ras unda khedamdet chven. Es ari zustad, es ari zustad akhali archevnobis tarighi. Akhali archevnobis tarighi aris is, sadats იქნება ინკლუზიურობა და აუცილებელი ინკლუზიურობა გარდაუვალი იქნება მხოლოდ ახალი თარიღი არჩევნების. კი, ახალი თარიღი და როგორ უნდა ჩატარდეს არჩევნები, რომელიც იქნება ქართული ხალხის თავისუფალი ნების უზრუნველყოფი. ეს არის, როდესაც სრულ განმოხტვაზე არის საუბარი, ეს არის სწორედ ვერაფერი. გახსოვთ ხო, აი ძალიან კონკრეტულად ვიტყვი, რომელიმე ერთ კანონში ცვლილების შეტანა, რომელიმე ერთი რეფორმის დაძვრა, ან თუნდაც მხოლოდ, არ ვიცი, დაკავებული პოლიტპატიმრების გათავისუფლება, ეს ვერ იქნება სრული განმოხტვა. დღეს ოცნება არის არალეგიტიმური სამი უმძიმესი მიზეზის გამო. მარტო ერთი კი არა, ანა ჩამოვთვლი. ეს არის გაყალბებული და მიტაცებული არჩევნები. ეს არის არჩევნების შემდეგ იმის გაკეთება, რაც მათ არასდროს უთქვამთ არჩევნებამდე და რისი მანდატიც იმ ხალხისგანაც კი არ აქვთ, ვინც მართლა მის სახმა. დაწერილი ციფრი სხვა არის, მაგრამ ვიღაცებმა მართლა ხომ ისეს ხმა. იმ ხალხსაც კი არ მიუცია ხმა იმისთვის, რომ მათ გაეჩერებინათ ევროინტეგრაციის პროცესი. მეორე, ეს არის უმძიმესი დელეგიტიმაცია, იმიტომ რომ მათ დაარღვიეს ის პირობაც კი, რომლის გამოც გარკვეული ხმები მიიღეს, გარკვეული და არა ის, რაც ცესკომ დაუწერა. და მესამე, უპრეცედენტო ძალადობა, მე ამას ვუწოდე ომი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. და ეს ასეა. სამი უმძიმესი მიზეზია, რომელსაც არც ერთი დემოკრატიული ქვეყანა არ პატიობს არავის. ამიტომ სამი უმძიმესი მიზეზი არის დღეს იმისთვის, რომ არალეგიტიმური ხელისუფლების ყოფნა ძალაუფლებაში შეწყდეს და ერთადერთი დემოკრატიული და ცივილიზებული მეთოდი ახალ რეალობაში გადასვლის, ეს არის არჩევნები. დიდი მადლობა ანა დაგემშვიდობები, ანა ნაცვლიშვილი.